მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის, ჩვენი საუბრის, ჩვენი ლექციის სათაური გახლავთ, თემა გახლავთ დემოგრაფიული პროცესების, დემოგრაფიული ქცევის, ტრანსფორმაციები თანამედროვე საქართველოში. ესე იგი, რა ტენდენციებია დღეს დემოგრაფიული ქცევის თვალსაზრისით ჩვენს მოსახლეობაში. სანამ ამ თემაზე დავიწყებდეთ საუბარს, კონკრეტულად საქართველოს შევეხებოდეთ, ალბათ უმჯობესია, რომ ჩვენ მოკლედ მაინც ვთქვათ, მიმოვიხილოთ ის ტენდენციები, ის პროცესები, რომლებიც დღეს მიმდინარეობს სოფლიო მოსახლეობის განვითარების თვალსაზრისით და დემოგრაფიული ქცევის თვალსაზრისით. ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, რომ გაერომ 15 წლის წინ პლანეტის წინაშე მდგარ 4 გლობალურ საფრთხეთა შორის დაასახელა და აღიარა პლანეტის წინაშე მდგარი დემოგრაფიული საფრთხე, რაც გამოიხატება მოსახლეობის რიცხოვნობის კატასტროფულ ზრდაში. ესე იგი, პლანეტის მოსახლეობა კატასტროფულად იზრდება. 2018 წლის გაეროს მონაცემებით ჩვენს პლანეტაზე სახლობს 7.7 დაახლოებით მილიარდი ადამიანი და ყოველწლიურად პლანეტის მატება გახლავთ 100 მილიონი ადამიანი. ესე იგი, პლანეტა ყოველწლიურად 100 მილიონი ადამიანით მატულობს. თუ ეს ტემპი ზრდისა შენარჩუნდა, ჩვენ ასეთი განგარიშებები არსებობს, რომ 2050 წლისთვის პლანეტაზე იცხოვრებს სადღაც 12 მილიარდი ადამიანი. არის უფრო ოპტიმისტური გათვლებიც, რომლებიც ვარაუდობენ, რომ სადღაც შეიძლება პლანეტაზე 14-15 მილიარდი ადამიანიც კი სახლობდეს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ ცვლილებებთან, ტექტონიკურ ძვრებთან არის დაკავშირებული. მოგეხსენებათ, სად თქვათ 4-5 მილიარდის გამოკვება და მეოცე საუკუნის დასაწყისში მოგეხსენებათ, პლანეტაზე სულ სახლობდა 1.2 მილიარდი ადამიანი დაახლოებით. ესე იგი, სადღაც 5-6 მილიარდი ადამიანით უკვე ერთ საუკუნეში მატებაა და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ კიდევ ეს რომ გაორმაგდეს. 14-15 მილიარდი ადამიანის გამოსაკვებად მისთვის ცხოვრების პირობების შესაქმნელად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად დიდი რესურსებია საჭირო და ეს ითხოვს აბსოლუტურად ახალ აგრო სექტორს, აბსოლუტურად ახალ საფინანსო მოწყობას. სრულიად სხვა საბანკო მომსახურება დაჭირდება ამას. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი, რაც შეიძლება ამას მოყვეს, გახლავთ ის, რომ მოსახლეობა, მოგეხსენებათ, ყველა კონტინენტზე, ყველა ქვეყანაში ერთნაირად არ იზრდება. ზოგან გაცილებით მეტია ეს ტემპი ზრდის, ზოგან გაცილებით ნაკლები. და აი ახლაც აი ამ კატასტროფულ ზრდაში 97% მოსახლეობის მატებისა მოდის განუვითარებელ ქვეყნებზე. და აი განვითარებელ ქვეყნებზე, ჩვენ რომ დასავლეთის ქვეყნებს ვეძახით, მხოლოდ 3% მოდის. აი ესეთი არათანაბარი განვითარება, რა თქმა უნდა, გამოიწვევს ძალიან დიდ ტექტონიკურ მიგრაციულ პროცესებს. და აუცილებელია, რომ ამას მოყვეს რომელიღაცა სახელმწიფოების დაშლა, რომელიღაცა სახელმწიფოს სხვა სახელმწიფოებთან მიერთება, ან სულაც ახალი სახელმწიფოების წარმოშობა. და რა თქმა უნდა, ეს თავდაყირად ააყენებს გეოპოლიტიკასაც, არსებულს დღეს გეოსტრატეგიასაც, ძალთა ბალანსს და ეს სრულიად ახალ საერთაშორისო პოლიტიკის შექმნას ითხოვს. ეს აწუხებს, ეს საკითხები ძალიან ევროპას. ევროკავშირმა, ევროპარლამენტმა არაერთი შეხვედრა და დისკუსიები მიუძღვნა ამ თემათა განხილვას. მეც მქონდა შესაძლებლობა, რომ რამდენჯერმე ბრიუსელში აი ასეთ განხილვებს დავსწრებოდი და მიმიღო მონაწილეობა დისკუსიებში. და მოკლედ, მსოფლიო ფიქრობს
როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, რა ქნას, როგორ შეხვდეს აი ამ ტექტონიკურ ძვრებს. რა უპირისპირდება, თუ შეიძლება ასე ითქვას, და როგორ ხვდება ამას საქართველო, რა ტენდენციები ვითარდება საქართველოში. მე ეს მინდოდა სპეციალურად მეთქვა თქვენთვის, რა ხდება დღეს მსოფლიოში, რა ტენდენციებია, რომ ჩვენ უფრო ნათლა წარმოგვედგინა, რომ საქართველოში დიამეტრალურად საწინააღმდეგო, საპირისპირო, თუ შეიძლება ასე ითქვას, ტენდენციებია და სამწუხაროდ პლანეტის მოსახლეობის რაოდენობის ასეთი კვეთრი ზრდის ფონზე ჩვენ გვაქვს კვეთრი შემცირება საქართველოს მოსახლეობის. აი რამოდენიმე მაგალითს მოვიტან მე და რამოდენიმე მონაცემს დაგისახელებთ იმისას, თუ რატომ არის ასეთი რთული ვითარება დღეს საქართველოში, რომ იმასთან ერთად, რომ მოსახლეობის რაოდენობა მკვეთრად კლებულობს, აშკარა მოსახლეობის რაოდენობის შიდა რეგიონული დისპროპორცია. თვითონ საქართველოში შიგნითაც აი ეს დისპროპორცია შეიმჩნევა. დასახლებული პუნქტების, მათი მოსახლეობის შემცირების შედეგად ხდება დიდი ქალაქების წარმოქმნა, შემდგომ რეგიონალური და სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისათვის მოსახლეობის რაოდენობა შეუსაბამოა. ყველგან ეს არ არის დაბალანსებული. აი ერთი ასეთი ციფრი, რომ მოსახლეობის მასშტაბური კლება გამოიხატება იმით, რომ 1999 წლის შემდეგ და ეს 1999 წელს თქვენ მოგეხსენებათ იყო ბოლო აღწერა საბჭოთა კავშირში, ესე იგი ბოლო საყოველთა აღწერის შემდგომ, ესე იგი სულ რაღაც აი განვლილ 30 წელიწადში ქვეყნის მოსახლეობამ 31% დაიკლო. უფრო ზუსტად 31.2% დაიკლო. და აღსანიშნავია, რომ აი პოსტსაბჭოთა რესპუბლიკებში, საბჭოთა კავშირის ყოფილ რესპუბლიკებში, საქართველოში ყველაზე დიდი კლება არის მოსახლეობისა. სამწუხაროდ აი ეს კლება დაფიქსირდა ყველა რეგიონში, ჩვენი ქვეყნის, საქართველოს ყველა რეგიონში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ისეთი მაჩვენებლებია. აი ზოგიერთს მე გეტყვით, აი მაგალითად რაჭა-ლეჩხუმი, სადაც ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანია კლება და ნუ ქვემოსვანეთი, ასე ქვია, ხომ რაჭა-ლეჩხუმი და ქვემოსვანეთი, აქ მოსახლეობამ თითქმის 37% დაიკლო. და დღეს რაჭაში სულ 17000 მოსახლე, 17316 უფრო ზუსტად აღწერის მონაცემებს მოგახსენებთ მე რა თქმა უნდა ცხოვრობს. ქვემო სვანეთში აქედან 9000-ია. სვანეთში, ზემო სვანეთში, ბოდიში ქვემო სვანეთში 4000-ია და ზემო სვანეთში გახლავთ 9000 და სვანეთში სულ 13000, 13702 ადამიანი ცხოვრობს. იმერეთშიც, აი ძალიან დიდი რეგიონი, ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი ჩვენი ქვეყნის, აქაც მოსახლეობის მნიშვნელოვანი კლება. აი 2014 წლის არჩევნები აღწერების შედეგს თუ ნახავთ, დღეს აქ ცხოვრობს 535000 ადამიანი. აი წინა 2002 წლის აღწერის შედეგების მიხედვით, 10 წლის წინ ჩატარებული შედეგების მიხედვით, სამეგრელოში, უკაცრავად, იმერეთში 700000 ადამიანი ცხოვრობდა. ესე იგი, ამ 10 წელიწადშიც იმერეთშიც სერიოზული კლება, მე სამეგრელო ვახსენე, არ წამომს და სამეგრელოშიც ასეთივე კლება და აი 2002 წლის აღწერის მონაცემებით იქ სადღაც 470000-მდე ადამიანი ცხოვრობდა მთლიანად სამეგრელოში და დღეს იქ სულ 320 ადამიანი ცხოვრობს. ესე იგი, ხედავთ, რომ აი როგორი კლებაა და ეს ძალიან შესამჩნევია და მტკივნეული, რა თქმა უნდა, ცალკეული რეგიონების მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს დაბადებულ ბავშვთა რაოდენობა.
აი რამდენი ბავშვი იბადება, რა თქმა უნდა, ეს არის ბევრი რამის გამსაზრდელი, ხო? აი ამ წლებში, ამ 30 წლის განმავლობაში თითქმის ორჯერ არის შემცირებული საქართველოში დაბადებულ ბავშვთა რაოდენობა. 2017 წელს მაგალითად 53000 ბავშვი დაიბადა სულ საქართველოში. აი 99 წელს, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ აღწერა და 90 წლის დასაწყისისთვის უფრო ზორად 92-93000 ბავშვამდე იბადებოდა საქართველოში. ესე იგი თითქმის განახევრებულია, ხოლო 60-იან წლებში, 70-იან წლებში იყო არაერთი წელიწადი, როცა წელიწადში 100000 ბავშვზე მეტი იბადებოდა. აი 64 წელი იყო თუ არ ვცდები, 105-107000 ბავშვი დაიბადა წელიწადში. რა თქმა უნდა, ეს გავლენას ახდენს, ძირითადად ეს ახდენს გავლენას მოსახლეობის შემცირებაზე. ამას თავისი ფაქტორები განაპირობებს, მათი შესწავლა და დაძლევა ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ამას იწვევს და მიზეზი ამისი გახლავთ სოციალური პრობლემები, უმუშევრობა, არასტაბილური დასაქმება, არასაკმარისი შემოსავლები ოჯახებისათვის და ხელმისაწვდომობა საცხოვრებლისა და ბავშვთა მოვლის პირობებისადმი დაბალი ხელმისაწვდომობა. თუმცა სხვა ფაქტორებიც არსებობს და ამ სხვა ფაქტორების შესახებ მე ცოტა ქვემოთ მოგახსენებთ. ეხლა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ აი ბავშვთა შობის თვალსაზრისით ქალთა ასაკობრივი ფენები, კოჰორტები, კერძოდ ის იმ ქალთა რაოდენობა, რომლებიც დღეს სწორედ არიან მშობლები, მშობლების როლში უნდა მოგვევლინონ, ხომ? აი ამათი რაოდენობა დაკლებულია მკვეთრად. აი 90-იან წლებიდან დაიწყო ეს შემცირება ბავშვთა შობის, რომელიც მე გითხარი და 2000-იან წლებში, 2004-ში, 5-ში უკვე და უკვე 90-იანის ბოლოდან მოყოლებული აი ნაცვლად 100 და 90000-ისა იბადებოდა 51 და 52000 ბავშვი. ესე განახევრდა დედათა რაოდენობა და დედათა რაოდენობას რატომ ვამბობ, ჩვენ ქალებს რატომ უსვამთ ხალხს? იმიტომ რომ დემოგრაფიაში ასეა მიღებული, რომ ქალს ენიჭება გადამწყვეტი მნიშვნელობა და ქალს უფრო უპირატესი მნიშვნელობა აქვს გამრავლების თვალსაზრისით. აი სწორედ ამათი რაოდენობა არის ორჯერ დაკლებული და სწორედ რეპროდუქტიული ასაკის, ანუ იმ ასაკის, როდესაც უნდა იმშობია, რომ ქალებმა მათი რაოდენობა ორჯერ არის დაკლებული. ეს იმის მაჩვენებელია, რომ რამდენიმე წელიწადს ჩვენ აი ეს ტალღა, თუ შეიძლება ასე ითქვას, კიდევ დაგვარტყამს და ჩვენი შობადობის გაზდა ჩვენს ქვეყანაში ალბათ უახლოეს რამდენიმე წელიწადში შეუძლებელია. ძალიან თითქოს ისე ჩანს უცნაურად, ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ აი საქართველოში ჩვენ ესეთი ცხოვრება არის ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე, რომ აი ხანდაზმულები ბევრნი არიან და მოკვდაობა მცირეა, მაგრამ სამწუხაროდ მოკვდაობაც მატულობს განსაკუთრებით ერთ წლამდე დაბადებულ ბავშვთა მოკვდაობა. ეს ძალიან საგანგაშო რამეა. ჩვილ ბავშვთა გარდაცვალების ძალიან დიდი მაჩვენებელი. აი ამ მაჩვენებლით ჩვენ სამჯერ აღვემატებით, სამჯერ უფრო რთულად არის საქმე დასავლეთის ქვეყნებთან შედარებით. ისე დასავლეთის ქვეყნების მაჩვენებელს სამჯერ აღემატება. ასევე ევროპულ დონეს სამჯერ, ოთხჯერ აღემატება. სამუშაო ასაკში და სამუშაო ასაკად მოგეხსენებათ, ითვლება 15-64 წლები. აი ამ ასაკში ყოფი მოსახლეობის მოკვდაობის დონეც, განსაკუთრებით მამაკაცებშია მაღალი ეს დონე. დედათა მოკვდაობის მაჩვენებლებიც საკმაოდ მაღალია და ესე ძალიან საგანგაშოა. აი ყოველ 100000 დაბადებულზე 23-ს შეადგენს ეს და ეს ძალიან მაღალ მაჩვენებლად ითვლება და განვითარებული ქვეყნის მაჩვენებლებს, ქვეყნების მაჩვენებლებს მნიშვნელოვნად აღემატება. შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანია დემოგრაფიული განვითარებისათვის მოსახლეობის დემოგრაფიული სტრუქტურა. აი ამ სტრუქტურის, განსაკუთრებით ასაკობრივი სტრუქტურა, აი ამ სტრუქტურის დეფორმაციაც
სახეზეა და აკაც ესეთი შემცირების აშკარა ტენდენცია არის ახალგაზრდული ფენების და აი ასეა დაყოფილი 0-დან 15 წლამდე, ან 0-დან 14 წლის ასაკის შეათვლით, ეს არის მომავალი მზარდითაობა და 65 და 65 წლის ზევით. აი მეცნიერები და გაერო სწორედ აი ამ მონაცემებს, ამ ფენებს ითვლის, ამას ანგარიშობენ და აი ასეა მიღებული გაეროს მონაცემებით, რომ თუ აი 65 და უფრო მეტი ასაკის მოსახლეობის წილი თელს მოსახლეობაში 4%-ამდეა, მაშინ მოსახლეობა ითვლება ახალგაზრდად. თუ 7%-ამდეა, მაშინ დაბერების ზღვარზეა. ხოლო როცა 7%-ს ცილდება, მაშინ უკვე მოსახლეობა დემოგრაფიულად დაბერებულია. აი საქართველოში ეს ძალიან ესეთი რთული ციფრები თუ შეიძლება ასე თქვას გამოიხატება. მართალია მსოფლიო მოსახლეობას დაბერდა 8%-ია, სწორედ 65 და უფრო ზევით ყოფი მოსახლეობის რაოდენობა, მაგრამ საქართველოში ეს უკვე 14%-ს აღწევს. და ახლა უყურეთ ტენდენცია, რომ დავახასიათოთ, აი 1897 წელს ჩატარდა პირველი მართალია რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, მაგრამ საყოველთაო აღწერა და მაშინდელი მონაცემებით აი 65 და მეტი ასაკის მოსახლეობის წილი 4%-ამდე იყო, ხოლო 40% იყო, 40.4% თუ ზუსტად მახსოვს, 15 წლამდე მოსახლეობის რაოდენობა. აი მერე და მერე ეს მცირდება, 2002 წლის აღწერის მონაცემებით უკვე 21%-ამდე შემცირდა ამ ახალგაზრდების წილი და 13-ამდე გაიზარდა უკვე 65 წლის ზევით და აი 2014 წლის აღწერის მონაცემებით აი ახალგაზრდობის ფენა, ანუ 15 წლამდე 18%-ამდე შემცირდა და 14%-ამდე, 14.4%, ანუ თითქმის 14.5% გახდა 65 წლის და ზევით ასაკის რაოდენობა, მოსახლეობის რაოდენობა. ესე იგი, საქართველოს მოსახლეობა დაბერებულია დემოგრაფიულად და აი ეს მაჩვენებელი ორჯერ აჭარბებს აი იმ სტანდარტს, რომელიც მე მოგახსენე და თითქმის ორჯერ აჭარბებს მსოფლიოს მოსახლეობის ასაკობრივ მაჩვენებელს. და ტენდენცია, როგორც გითხარით, ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ სწორედ ზრდის ტენდენცია არის ამისი. საშუალო ასაკის ასეთი დემოგრაფიაში ასე განისაზღვრება, ასეთი მაჩვენებელი არსებობს, საშუალო ასაკი საქართველოში დღეს საშუალო ასაკი მოსახლეობისა გახლავთ 38 წელი. და ესეც აღემატება მსოფლიოს საშუალო ასაკს, 29 წელია მსოფლიოს საშუალო ასაკი. განსაკუთრებით ყველაზე ასე თქვა მაღალია ეს ასაკი იგივე იმ რაჭა ლეჩხუმში, რომელიც მე მოგახსენეთ, თითქმის 48 წელია საშუალო ასაკი და ყველაზე ახალგაზრდა ქვემო ქართლი, სადაც ეს ასაკი 35 წელიწადია. ცირდება საქორწინო და რეპროდუქციული პოტენციალი. ქორწინებას ოჯახს დემოგრაფიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი განქორწინებათა აბსოლუტურმა რაოდენობამ ბოლო პერიოდში უკვე ესეთი სამჯერ ზრდას მიაღწია. აი მაგალითად 2017 წელს 2018 წლის მონაცემები ჯერ არ არის სტაქსტატის რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, თითქმის 11000 განქორწინება იყო და აი მოდი ასე ვთქვათ, თუ ვთქვათ 10 წლის წინ დაახლოებით 100 ქორწინებაზე 10 განქორწინება მოდიოდა, აი ახლა ყოველ 100 ქორწინებაზე 53 განქორწინება გვაქვს. ესე იგი თითქმის 50%, თითქმის 50%, თითქმის 45% მაინც ქორწინებათა განქორწინებით თავდება და
ასეთაც ანგარიშობენ, რა თქვა, ძალიან იზრდება იმ განქორწინებათა რაოდენობა, რომელიც სულ რაღაც ერთად ცხოვრების 4 წელიწადში მოხდა. ეხლა კეთრა შემცირდა, მე წეღან მოგახსენეთ, რომ საქართველოს მოსახლეობა უფრო მეტად მცირდება, ვინემ საბჭოთა კავშირის, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მოსახლეობები. აი, საქართველოს მოსახლეობის წილი კავკასიის მოსახლეობაშიც კლებულობს, აი ესეთი მაჩვენებლები რომ ავიღოთ, აი თუ 1926 წლის მონაცემები და 26 წელს ჩატარდა აღწერა, პირველი აღწერა საბჭოთა პირობებში 45.5% იყო საქართველოს მოსახლეობის წილი. დღეს მხოლოდ 22%-ზე ჩამოვიდა ეს წილი. აზერბაიჯანელების პირიქით იყო და დღეს ის 50-59%-ამდე ავიდა, თითქმის 60%-ია. სომხების წილიც უფრო მცირედ, მაგრამ მაინც გაეზარდა. სომხების წილი იყო 15% და დღეს მამაკვე 18%-ს გადააჭარბეს. იგი ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც მოსახლეობა კლებულობს და რომლის წილიც აი ამ კავკასიის საერთო მოსახლეობაში, სამხრეთ კავკასია, რა თქმა უნდა, მხედველობაში მიღებული, რა თქმა უნდა, კლებულობს. Ну, როგორც გითხარით, ბევრად უფრო რთულად არის საქმე რეგიონებში და მე ამ თემას არ შევდაუბრუნდები, თუმცა აქ ძალიან ბევრ პრობლემაზე შეიძლება რომ ჩვენ ყურადღება შეგვეჭირებინა, მაგრამ დროის სიმცირის გამო ამას ვერ გავაკეთებ. ძალიან ესეთი სერიოზული პრობლემებია მიგრაციებთან დაკავშირებითაც და აქ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი რაოდენობა გასულია საქართველოს მოსახლეობისა ხანგრძლივად საცხოვრებლად გასული უცხო ქვეყნებში. ყველაზე დიდი რაოდენობა მოდის თბილისის მოსახლეობაზე, იმერეთის მოსახლეობაზე და დაახლოებით ასე ნაწილდება ოფიციალური მონაცემებით ეს, რომ მოსახლეობის ყველაზე მეტი რაოდენობა 22% წასულია რუსეთში, შემდგომ საბერძნეთში, შემდგომ თურქეთსა და იტალიაში, აი ასე ნაწილდება. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, მე გარე მიგრაციებს ისევ დაუბრუნდები. გარე მიგრაციებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია შიდა მიგრაციების და ეს შიდა მიგრაციული, ანუ ქვეყნის შიგნით მიგრაციული პროცესებიც ძალიან ინტენსიურია საქართველოში. აი მაგალითად, აი 2014 წლის აღწერის მონაცემებით შიდა მიგრანტთა რაოდენობა მოსახლეობის თითქმის 29%-ს შეადგენს, 28.5%-ზე მეტია. აქედან კაცებია 33%, ქალები 66%, დაახლოებით ესე იგი ასეთია სურათი, ესე იგი ქალები უფრო ინტენსიურად მიგრირებენ. ყველაზე მაღალი მიგრაციული ნაკადები ახასიათებს თბილისს. აი თბილისში მოდის მიგრანტთა 33%. მეორე ადგილზეა იმერეთი, აქ მიგრანტთა 15% მოდის და შემდგომ 9%-ით მოდის მესამე ადგილზე სამეგრელო. ესე იგი აი ამ რეგიონებშია ყველაზე დიდი მაჩვენებელი, მაღალი მაჩვენებელი მიგრაციების. ახლა აქ გარე მიგრაციებთან დაკავშირებით მე ერთი რამ მინდა აღვნიშნო და შევეხო, აი ხშირად გავიგონებთ, გავიგებთ ასეთ რამეს, რომ საქართველოდან გასულია 2 მილიონი, 1.5 მილიონი, 1 მილიონი ადამიანი საცხოვრებლად და ეს მე უნდა მოგახსენოთ, რომ არ შეესაბამება რეალურ ვითარებას, არც ერთი მონაცემი ამას, არც ჩვენი ქვეყნის სტატისტიკური მონაცემები 10 წლეულების განმავლობაში გაანალიზებული, არც იმ უცხო ქვეყნების, აი საზოგადოების ქვეყნების, სადაც ეს მიგრანტთა ნაკადები შევიდნენ, ასეთ მონაცემებს არ ადასტურებს და ალბათ ეს უფრო აი პოლიტიკური კონიუნქტურიდან და რაღაცა პოლიტიკური საჭიროებებიდან, ან რაღაცა სხვა მოსაზრებებიდან გამომდინარე გახლავდა აი ესე სახელდება ეს რიცხვები, ამას საერთო რეალობასთან არაფერი არ გააჩნია. ყველაზე დიდი მიგრაციული ნაკადები ჩვენი ქვეყნიდან საქართველოდან იყო 90-იან წლებში და ეს ბუნებრივიც არის იმ პერიოდის
პოლიტიკურმა და სოციალურმა მოვლენებმა, ომმა და ასე შემდგომ, ეს გამოიწვია. აი კვლევებმა, არაერთმა ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ საქართველოდან გასული მიგრანტების რაოდენობა, აი 90-იან წლებს მე რატომ მოგახსენებ, ყველაზე დიდი ინტენსივობით ეს პერიოდი ხასიათდებოდა, სადღაც გასულთა საერთო რაოდენობის 75% მოდიოდა რუსეთზე. 13% უკრაინაზე, ხოლო დანარჩენი 12% ყველა დანარჩენ ქვეყანაზე და ესე იგი ყველაზე დიდი რაოდენობით რუსეთში გადიოდნენ. იყო პერიოდები, როცა აი 60 და 70000-მდე ერთი წლის განმავლობაში, ეს ყველაზე ინტენსიური იყო 93 წელი და ეს ბუნებრივიც არის, 94 წელს უკვე ამან დასტაბილურება დაიწყო და აი იქ გადიოდნენ. ყველა დანარჩენ ქვეყანაზე თუ ავიღებთ ერონებები და მთლიანად რუსეთის ჩათვლით, ასე განაწილდა საქართველოდან გასულთა შორის ქართველების წილი იყო მხოლოდ 13%. ესე იგი დანარჩენი სხვა ერონების მოსახლეობა გავიდა. აი მაგალითად სომხები იყვნენ 11%, აზერბაიჯანელები 14%, ბერძნები 7% და ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო რუსეთის მოსახლეობაში. ესე იგი 36% რუსეთის მოსახლეობისა სწორედ მაშინ იმ წლებში გავიდა საქართველოდან და აი ამან გამოიწვია ის, რომ თუ 1989 წლის აღწერის მონაცემებით საქართველოში ქართველთა ეროვნული წილი იყო 70%, დღეს აი ბოლო აღწერით საქართველოში ქართველების წილი გახდა 87%. ეხლა მონაცემები ასეა, ძალიან რთულია, ეცეთ, აი ვერ დგინდება ყველაზე სწორი, თუ შეიძლება ასე თქვა, ან ყოველის მომცველი მეთოდიკა ამ გასულთა დათვლების და აქ სხვადასხვა მეთოდები არსებობს. და სტატის ბოლო მონაცემებით ემიგრანტად, აი ვინ ჩაითვალოს ემიგრანტად და ვინ არა, ჩაითვალა პირი, რომელიც 2012 წლიდან 12 თვე და მეტი არ იყო საქართველოში, ან აპირებდა საზღვარგარეთ დარჩენას. აი ამათი დაანგარიშებით, აი ასეთი პირთა ანგარიშით ემიგრანტების ყველაზე დიდი ნაწილი დღეს ცხოვრობს რუსეთში 21%, აი მე ზოგიერთ წაგიკითხავთ ამ მონაცემებს, საბერძნეთში 15%, თურქეთში 11%, იტალიაში 10%, გერმანიაში 7%, ამერიკის შეერთებულ შტატებში 5%, ესპანეთში 4%, საფრანგეთში 3%, უკრაინაში 3% და აზერბაიჯანში 2%. აი ასეთი გახლავთ მიგრაციული, ასე ვთქვათ, მოძრაობის სურათი. ეხლა რა თქმა უნდა, ეს ისეთი სურათი დაიხატა, რომ ვფიქრობ, აშკარა გავაკეთოთ დასკვნა, აშკარად მოითხოვს რეალობა გავაკეთოთ დასკვნა, რომ დემოგრაფიული თვალსაზრისით საქართველოში დღეს უაღრესად კრიზისული სიტუაციაა და მე ვფიქრობ, ძალიან დამაფიქრებელი მონაცემები მოვიტანეთ აი დემოგრაფიული ქცევის დასახასიათებლად. ეხლა დავსვათ კითხვა დავსვათ, როგორ მოიქცეთ ჩვენ? როგორ უნდა მოიქცეს ქვეყანა, რომ თავიდან ავიცილოთ ის საფრთხეები, რომელიც ჩვენ გველოდება, ხომ? და ასეთი მცირერიცხოვანი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ეს საფრთხეები კიდევ უფრო მძაფრდება. მე ვფიქრობ, სანამ ამ კითხვაზე გავცემდეთ პასუხს, კიდევ ერთხელ უნდა მოუბრუნდეთ მსოფლიო დემოგრაფიულ პროცესებს. იცით რატომ? ალბათ იმიტომ, შეიძლება ეს ჩვენთვის ვერავითარი შეღავათია, მაგრამ ასეთი ნეგატიური ტენდენციები დამახასიათებელია მთელი მსოფლიოსათვის. და ისეთი პროცესები მიდის, ალბათ, რომელიც ჩვენ შეგვეხება, ჩვენ შეგვეხო, მომავალში შეგვეხება და მომავალში შეგვეხება და სწორედ აი ამათი ანალიზი აუცილებელია, თუ გვინდა რომ ჩვენ სწორად მოუძებნოთ აი ამ არსებული პრობლემებიდან გამოსავალი. ნებისმიერი ქვეყნის, მათ შორის საქართველოს დემოგრაფიული განვითარების პრობლემების შესწავლად
შესწავლა სრულიად შეუძლებელია აი ასეთი მსოფლიო პროცესების შესწავლის გარეშე. ახლა წარმოგვიდგენია ჩვენ ამოგლეჯილად განცალკევებით საქართველოს პოლიტიკური განვითარება, მსოფლიო პოლიტიკური განვითარების ტენდენციების გარეშე, ან ეკონომიკური, ან სოციალური, რა თქმა უნდა, ან კულტურული თუ გნებავთ. ჩვენ ნაწილი ვართ მსოფლიოსი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და რა თქმა უნდა ჩვენ იმის გამოც, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ვართ, ჩვენ გვეხება ხომ ეს პროცესები. მაშათო შეიძლება ჩვენ თუ ეს პროცესები არ შეიძლება, ხაი მაგალითად პოლიტიკური პროცესები კიდევ მინდა გავიმეორო, წარმოვიდგინოთ რეგიონალური განვითარების, თქვათ, ჩვენი სამეზობლოს განვითარების, მსოფლიო ევროპაში მიმდინარე პროცესების და ასე შემდეგ მსოფლიო პროცესების პლანეტაზე მიმდინარე პოლიტიკური პროცესების გარაშე, რატომ უნდა შევიქმნათ ილუზია, რომ დემოგრაფიული პროცესები შეიძლება ასე განვითარდეს და ჩვენ ეს, ასე ვთქვათ, ავიცილოთ თავიდან, ან არავიცილოთ თავიდან და ჩვენც ალბათ ანალოგიური პრობლემების წინაშე ვდგავართ. ზოგიერთმა ქვეყანამ ეს გზა უკვე გაიარა, რაღაცა დაძლია, რაღაცა ვერ დაძლია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ასეთი ანალიზიც და მე მინდა სწორედ ეს გითხრათ და ამაზე გავამახვილო ყურადღება. დავიწყოთ იმით, რომ სოფლიოს მოსახლეობის რაოდენობის სწრაფის, როგორც გითხარით, 97% სწორედ განუვითარებელ ქვეყნებზე მოდის და მხოლოდ 3% მოდის, ესე იგი 3%-ს უდგას მწვავედ ეს პრობლემები ესეთ ქვეყნებისას, როგორცაც ჩვენ დასალური ცივილიზაციების და დასალური განვითარების ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყნებს უწოდებთ, ხო? მოსალოდნელია, რომ ეს დისპროპორცია კიდევ უფრო გაიზრდება მომავალში. აი თუნდაც დავიწყოთ, მე რამდენიმე მაგალითს გეტყვი, დავიწყოთ თუნდაც მიგრაციული პროცესებით. აი ყველაზე ესეთი დიდი მიგრაციული ცუნამის, როგორც ხშირად ეძახიან, გადატანა უწევს ამერიკის შეერთებულ შტატებს. აი სულ რამოდენიმე ერთ მაგალითს გეტყვით ამის დასახასიათებლად. აი მეოცე საუკუნის 60-იანი წლებიდან, 60-იან წლებში უფრო ზუსტად, 16 მილიონ ამერიკელს ყავდა არა ევროპელი წარმოშობის წინაპარი. ესე იგი არა ევროპული წარმოშობის მხოლოდ 16 მილიონი ადამიანი ცხოვრობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ამათი რაოდენობა, ესე იგი ვისაც არა ევროპული წარმოშობის წინაპარი ყავს, სულ 90 მილიონი გახდა. ესე იგი თითქმის მესამედი ამერიკის შეერთებული შტატების მთელი მოსახლეობისა, ხო? აი ასეთი მონაცემებიც არის, რომ უკანასკნელი 40-50 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში საცხოვრებლად, მუდმივად საცხოვრებლად სადღაც 70 მილიონი ადამიანი ჩავიდა აფრიკიდან, აზიიდან, ლათინური ამერიკიდან და ეს პროცესები მიგრაციული, ეს პროცესები დღესაც ძალიან მაღალი ტემპით მიმდინარეობს. ევროპისა და აფრიკის მოსახლეობას თუ შევადრით, აქაც ძალიან მკვეთრი სხვაობებია. უყურეთ, შეხედეთ 50-იან წლებში აფრიკის მოსახლეობა ორჯერ უფრო ნაკლები იყო ვინემ ევროპის მოსახლეობა. ხოლო 80-იან წლებში მათი რაოდენობა გათანაბრდა, დღეს უკვე ორჯერ მეტია აფრიკის მოსახლეობის რაოდენობა ევროპის მოსახლეობაზე და აი ასეთი ვარაუდია, რომ სამჯერ უფრო მეტი იქნება 30 წლისთვის, ესე იგი სულ რაღაც 10-12 წელიწადში აფრიკის მოსახლეობა სამჯერ გადააჭარბებს ევროპის მოსახლეობას, ხო? აი მაგალითად ასეთი მონაცემებიც მაქვს, აი მთლიანად სოფლიო რო ავიღოთ, 1960 წელს ევროპული წარმოშობის მოსახლეობა სოფლიო მოსახლეობის 1/4-ს შეადგენდა. 2006 წელს მხოლოდ 6%-ზე დავიდა, 2050 წლისათვის პროგნოზით ის შეიძლება მხოლოდ 1%-ი გახდეს. აი ასეთი ტენდენციაა. ახლა რა თქმა უნდა, ეს ნაკლებად სახიფათო იქნებოდა თუ ჩვენ გავითვალისწინებდით, თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ
აი ეს რაოდენობა მოსახლეობის რომელიც შედის რაღაცნაირად ეგუება არსებულ ვითარებას კულტურული თვალსაზრისით და რაღაცნაირად შეერწყმის იმ მოსახლეობას და ასე ვთქვათ იქ მშვიდობიანი ასე ვთქვათ განვითარება იქნება მაგრამ სამწუხაროდ ასე არ ხდება აი ეს რაოდენობა აზიიდან და აფრიკიდან მიგრირებულთა არ იღებს იქაურ კულტურას და იქ არამს თუ თქვენ იცით რას ნიშნავს სუბკულტურა, რას ნიშნავს კონტრკულტურა, არამს თუ სუბკულტურას, არამედ ქმნის კონტრკულტურას. ესე იგი რას ნიშნავს კულტურას, რომელიც ადგილობრივ კულტურას არამს თუ მხოლოდ ემიჯნება, როგორც სუბკულტურა აკეთებს ამას და ავტონომიურობას ინარჩუნებს, არამედ ებრძვის იქაურ სუბკულტურას, იქაურ კულტურას. აი ესეთი თითქოს ერთი შეხედვით მეზობელი ქვეყანა რომელიც არის როგორიც არის მექსიკა ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის აი ამერიკელი მეცნიერების თვალსაზრისით მოგახსენებთ მე ამერიკულ კულტურას იმიტომ რომ ისინი თვლიან და ძალიან დიდი რაოდენობით წელიწადში მილიონზე მეტი იმიგრანტი შედის არალეგალური გზით და რჩება დიდი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში თითქოს მეზობლები არიან, მაგრამ სხვა რასა გახლავთ ის და იქ სხვა ენის, სხვა ტრადიციების ხალხი მექსიკელები და ისინი ძალიან აშკარა კონტრკულტურას ქნენ, მაგალითად დღესაც მიაჩნიათ რომ აი ტეხასის შტატი, კალიფორნია ეს მათია და ეს მართლაც ასე იყო მე-19 საუკუნემდე და ჩვენ უ შეუდგებით ახლა რა როგორ მოხდა და ვის მხარეს არის სიმართლე, მაგრამ ამის გარჩევას, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მათ ეს პრეტენზია გააჩნიათ. და ასე ადვილი არ არის, მე არ ვიცი რამდენად უშველის ის აშენებული კედელი დღევანდელი პრეზიდენტის, იმიტომ რომ აი მაგალითად კალიფორნია ქმნის მთელი ამერიკის აგროპროდუქტის თითქმის ნახევარს. და აი აქ 90%-ს კალიფორნიაში ამ აგროპროდუქტის, ესე იგი მთელი ამერიკის თითქმის ნახევარს 90%-ს ქმნიან სწორედ მექსიკიდან ჩასულები. ყველაზე დიდი ექსპორტი სწორედ კანადის მერე მექსიკაში აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ესე იგი როგორ არის ეს გადახლართული ერთმანეთთან და ეს ძალიან დიდი და რთული პრობლემაა. აი ევროპაშიც ასეთივე მძიმე პირობებია, როგორც მე გითხარით და აი ასეთ მონაცემებს ანგარიშობენ, რომ 15 წლამდე ევროპელი ბავშვების რაოდენობა 50 წლისთვის შემცირდება დაახლოებით 40%-ამდე. ანუ 87 მილიონი ადამიანით. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, უდიდეს საფრთხეს შექმნის ეს შობადობის შემდგომი გაზრდისთვისაც და აი ევროპული მსოფლიო ასე ვთქვათ გამოჩენილი ის ნობელის პრემიის ლაურეატიც არის კვლევალი ალფრედ სოვი ფრანგი, ის მიიჩნევს, რომ ევროპა დღეს დიდი რისკის წინაშე გადაიქცეს მოხუცების კონტინენტად, რომლებიც იცხოვრებენ ძველ სახლებში და დამძიმებულ იქნებიან ძველი იდეებით. და ევროპას გააჩნია მხოლოდ აი ასეთი ორი გზა, რომ ან შეეგუოს ამას და ეს ნიშნავს პრინციპში გადაგვარებას, ან შეეგუოს ამას, ან გაზარდოს იმისათვის, რომ სოციალური მომსახურების დღევანდელი დონე შეინარჩუნოს, უნდა ან ორჯერ გაზარდოს შობადობა, ეს ძალიან რთული ამოცანაა, ან ორჯერ უნდა გაზარდოს გადასახადები და დღეს 20%-ს იხდიან აი ამ სოციალურ გადასახადებს, 40%-ამდე უნდა გაიზარდოს, ან უნდა მიიღოს ძალიან დიდი რაოდენობა მილიარდამდე იმიგრანტი მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან. სხვა გამოსავალი იქ არ არის და ამას აი ბირთვულ ზამთარსაც კი ადარებენ. მოკლედ აი ესეთი დიდი ასე ვთქვათ პრობლემების წინაშე არის დღეს მსოფლიო და ამისი ყველაზე დიდი გამომწვევი მიზეზი, ყველაზე არსებითი მიზეზი ეს გახლავთ სწორედ შობადობის შემცირება. აი შობადობის გაზდა დღეს მთელ მსოფლიოში. რამ გამოიწვია ეს? ძალიან ბევრ რამემ გამოიწვია მე გითხარით, მაგრამ მაინც ეს უკავშირდება ძალიან სამწუხაროდ დრო არ გვაქვს ჩვენ, ძალიან დიდი დოზით ეს გამოიწვია 60-იან წლებში
დაწყებულმა ასეთი ამ სოფლიო მეცნიერთა აზრი 60-იან წლებში დაწყებულმა აი ძლავრმა მოძრაობებმა სტუდენტურმა მღელვარებმა მოკლედ რომ ვთქვა სახელმწიფომ აი თითქოს მორალური უფლება დაკარგა ჩაერიოს და აწარმოოს ასე ვთქვა პოლიტიკა რომელიც მიმართული იქნება დემოგრაფიული პრობლემების გადასაწყვეტად და აქ უკვე ეს მთელ რიგ პროცესებთან არის დაკავშირებული ქალის დამოუკიდებლობის გაზრდა, ოჯახის შესუსტება, აი ასე მოკლედ გეტყვით ხოლოდ რომ აი თუ იყო ასეთი ვექტორები მე-19 საუკუნეში რომ მაშინ იყო რა ოჯახები დიდი ესეთი აგრალური წარმოება სოფელში და ყველა ერთად მინდორში მიდიოდნენ, აი ვექტორი იყო ოჯახიდან მინდორში და მერე ისევ ოჯახში. მე-20 საუკუნეში უკვე მეორე ნახევრიდან ეს არის მასობრივი ქალების ასვლა ოფისებში სამუშაოდ და ბავშვების მიტოვება. ახლა როგორ ებრძოლონ ამ ეს ყველა ქვეყანამ თავისი შეიმუშავა სქემები, მოდელები, აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან კარგად გამოიყენეს ის, რომ აი უკვე და მიაღწიეს იმას, რომ იქ შობადობის კლება შეჩერებულია. მიაღწიეს იმას, რომ აი ეს რაოდენობა მოსახლეობის შობადობა მატულობს. იმიტომ რომ ქალებმა მიაღწიეს ისეთ ეკონომიკურ დამოუკიდებლობას, რომ უკვე მარტო ხელებსაც არ ეშინიათ, არამც თუ ერთი ბავშვის, არამედ ორი და სამი ბავშვის გაჩენაც კი. და მომსახურების სფერო არის შექმნილი. აი აქიდან გამომდინარე ჩვენ ამ გათვალისწინებით ჩვენ გვჭირდება შევიმუშაოთ ჩვენი დემოგრაფიული პოლიტიკა. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რამეთ მიმაჩნია, რომ 2016 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო დემოგრაფიული უსაფრთხოების კონცეფცია, შეიქმნა პრემიერ-მინისტრის თავმჯდომარეობით მოსახლეობის ეროვნული საბჭო და აი ამ პრობლემებს სწორედ ის განიხილავს. მეცნიერთაგან მე გახლავართ ამ საბჭოს წევრი და ახლა ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს და ეს მუშაობა კიდე უფრო უნდა გააქტიურდეს და მე ვიქნები მომხრე და ყველანაირად ვცდილობ, რომ ამაში ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტობაც ჩაერთოს და მე ვფიქრობ, მხოლოდ ამ გზით შეიძლება ჩვენ ოდნავ მაინც დავძლიოთ აი ეს პრობლემები, რომლებიც ჩვენ წინაშე დგას. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან მცირე ნაწილს შევეხეთ დროის სიმცირის გამო, მაგრამ იმედია, რომ მომავალში რაღაცა ფორმებით თუ თქვენ დაინტერესდებით, გვექნება საშუალება ამ თემებზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა და კარგად ვზრუნდებოდეთ.